სვანეთში ტრადიციული დღესასწაული ლამპრობა აღნიშნეს. დილის 6 საათზე ყველა ოჯახიდან უხუცესები ახალგაზრდებთან ერთად ლამპრებით ხელში სპეციალურად შერჩეულ რამდენიმე ადგილას შეიკრიბნენ. ლამპრობის დღესასწაული აღდგომამდე 10 კვირით ადრე აღინიშნება ამ დროს. ყველა ოჯახში ტრადიციული კვერები, ლემზირები ცხვება. ტრადიციის ამბობ თითო სვანური ოჯახიდან იმდენი ლამპარი გამოაქვთ, რამდენი მამაკაციც ჰყავთ. სვანები განთიადს წმინდა გიორგის საგალობლით ხვდებიან და მლოცველებს წმინდა გიორგის ქუდის დამხურავებს ეძახიან. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული სვანეთისთვის და სვანებისთვის. ულოცავ ყველა სვანს, ყველა ვაჟკაცს დღევანდელ დღესასწაულს. ბოლო პერიოდში ნაკრის თემში განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორიც არის საბავშვო ბაღის მშენებლობა, სპორტული ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა, სასმელი წყლის სისტემის მოწყობა, შიდა გზების კეთილმოწყობა, გზების დახიდების. თემში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტი საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობისთვის.